ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. საქართველოს ძიუდოისტთა ეროვნული გუნდის ოლიმპიური სამზადისი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარ საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით ქევხიშვილი. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონ დავით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ წარმატებას. საქართველოს ძიუდოისტთა ეროვნული გუნდი პირველია და ძალიან მიხარია რომ ამ ლიდერობას არ კარგავს, ვინც სრული შემადგენლობით იასპარეზებს რიო დე ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე. მოდი თავდაპირველად ბექას გამოსვლის შესახებ ვთქვათ. რამდენიმე დღის წინ დასრულდა ის გრან-პრი სამსუნში, სადაც მართლაც ტრიუმფით იასპარეზა და რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ჩემმა კოლეგამ გიორგი ჭანიშვილმა მომწერა გუშინ Facebook-ის მეშვეობით, რომ ფაქტიურად Samsung-ში თუ კი ვინმე იყო ჟურნალისტი, ყველა ბექას დასდევდა და ყველა სურდა რომ მასთან ინტერვიუ ჩაეწერაო. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რომ არ დავარგვიე ტრადიცია და პირველ რიგში ამას აღვნიშნო. ოლიმპიადაზე წავდგებით სრული გუნდით, ერთ-ერთი პირველი ვართ, ვინც ეს ყველა კოტა ასე ვთქვათ გამოიყენა და შეეოსო და ეს ძალიან სასიხარულოა. როგორც აღნიშნეთ, ბექა იყო ბოლო სპორტსმენი, რომელიც ასე ვთქვათ შეუერთდა ოლიმპიურ ნაკრებს. და მე თუ დღეს უკვე გადაწყვეტილად ვიცით, რომ იგი მიიღებს მონაწილეობას ის ჩემპიონობა, რომელიც მან მოიპოვა Samsung-ში, ერთი სხვი იყო მართლაც ტრიუმფალური. მან დამაჯერებლად მოუგო ყველა მის მოწინააღმდეგეს, მიუხედავად ზონითი სხვაობისა, და შესაბამისად მოიპოვა ის ქულები, რაც საკმარისია იმისთვის, რომ დღეს თქვა იგი გაემგზავრება რიოს ოლიმპიურ თამაშებში. აი, ბატონ დავით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბექაზე, ფაქტიურად მეც მქონდა ეს განცდა, რომ შეიძლებოდა რაღაცა სხვაგვარად წარმართულიყო და ძალიან მღელავდი, როდესაც 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ეს განაცხადი გაკეთდა. მაგრამ აი დღეს როგორ თვლით, რამდენად რეალურია, რომ ის იყოს და გახდეს თუნდაც მომავალში ამ წონის ლიდერი? მომავალში რა გითხრათ, უბრალოდ ამ ეტაპზე საუბარია ოლიმპიადისტვის მის 100 კილოგრამ შეჯიდაობაზე, რაც აქამდე გადაწყდა. ჩემი შეხედულება, მე არაერთხელ ვთქვი, რომ სიმართლე გითხრათ, არა კრიტიკულად, უბრალოდ მქონდა და დღესაც მაქვს რაღაც მომენტები, რომლის გამოც ვთქვათ არ იყო სასურველი და არ არის სასურველი, რომ ვთქვათ მას მიიღო მონაწილეობა 100 კილოგრამ წონის კატეგორიაში, როგორც საოლიმპიადო ლიცენზიის მარათონში, ასევე თავად ოლიმპიადაზე. და მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან, არა დღევანდელი, მას შემდეგ რაც მან ლიცენზია აიღო, არამედ იმ გადასახედიდან, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ ასე გაიკეთებინა, ცნობილმა ჩათვალეს ასე საჭიროდ, ბუნებრივია, მე მაშინვე განაცხადე და დღესაც გავიმეორებ, რომ ჩვენი მხრიდან მხოლოდ მივესალმებით ამას, მივესალმებით რა კუთხით, იმიტომ რომ ის მონდომება, რომელიც მას აქვს და ის სულისკვეთება, რომ იბრძოლოს და მიიღოს მონაწილეობა ოლიმპიადაზე, ბუნებრივია ჩვენი მხრიდან უნდა იქნეს ხელშეწყობილი. მიუხედავად იმისა, რომ მე როგორც ვთქვათ, ერთ-ერთი ძიუდოის მაქვს ჩემი რაღაც ხედვები, კრიტიკული მომენტები, რომელიც შეიძლება ცუდა დასახულიყო ან აისახოს მომავალში, მაგრამ კიდევ ამბობ, დღეს ამაზე საუბარი უკვე ზედმეტია, არათუ დღეს, მას შემდეგ რაც მან ეს გადაწყვიტა და მცნობილმა გადაწყვიტეს, და ერთადერთი რასაც ვაკეთებთ, ის არის, რომ მხოლოდ გველში უდგევართ, ვეხმარებით და მივალთ ასე ოლიმპიურ თამაშებამდე.
მსმენელი გველოდება უკვე ბატონ დავით გისმენთ გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მივესალმები ბატონ დავით და ულოცავ ქართველ ძიუდოისტებს ამ დიდწარმატებას და ღმერთს მაგას ყოველთვის წარმატებული ვიყოფილო. კაი ბიჭები არიან რა როისგან აი. ნამდვილად კარგი ბიჭები არიან ბატონო, კი ბატონო. რეზულტატს რო დე ადამიანი კარგი ხარ რა ასე და ორად ორი კითხვა მაგ ბატონო დავითა ესეთი. აი გამიგონია. აი რატომ აი არცერ სპორტი არ არის ისეთი უპირატესობა. აი ყოველთვის ის მიყვარს ხოლმე. აი დაპრალით ლაპარაკი და არა გაცხებდები რა. აი რატო არიან ესეთი მაგრები იაპონელები? აი იმხელა უპირატესობა აქვს ყველა იმაზე. აი არცერ აი იგივე ფეხბურთი აი და უსადო ყოველთვის დიდი კონკურენცია ბრაზილია, იტალია, ფერგი. აი ამ სამ იმაშია ყველაზე მაღალი რეზულტატი, ასე რომ ყველა იმაშია, მაგრამ აი ამაში აი ძალიან მაგრები არიან ეს და რატო აი მიზეზი რა? აი ყველაფერში ნუ მაგა გასაგებია და მეორე კითხვაც ძანეთ კი ბატონო. აი ყოველთვის. აი ბატიაშვილს ხო შეეძლო მოეგო? აი რა სიმპათია ჰქონდათ ამ იმებს, სუნდიებს ამ იმას, რაღაც ლიდერი იყო რა, როგორ აღარ რომ ბეჯინტარი 8 წელი ნუ დიდი ტიტულები რო აქვს რა. გასაგებია, გასაგებია ბატონო, თქვენი მოსაზრება დიახ, კიდევ ერთი მსმენელი მობილურით გვირეკავს და შემდგომ ორივეს ერთად უპასუხოთ, გისმენთ გამარჯობა. სალამ ფიდობისე ქალბატონელი, მოგესალმებით ბატონო დავითში. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, თქვენ ძმაც საქართველოს ამ დიდ წარმატებას ემბრო ფლებია ეგრეთ წოდებული. პუბლიკი იყო ამ წონაში 100 კილოში და ბეკა მივაშკაცა და მართლა უკვე საოცრება მოახვიქვით მოახდინა ვინაიდან მას აკლია კარგად ვიცით თუნდაც წონა იგივე სადღაც 5-6 კილო და აი შეძლო. ასე თქვა გაუშინაურდა ფონსეკას და იგივე იმედი ვიქონიოთ აი ხე ხაზანში გამოჩნდება კიდე სხვა ევროპელებს როგორ გაუსწორდება და ასე თქვა გამოჩნდა მისი ფიზიკური სიძლიერის კიდევ ერთი კუბელი არმენტეროსი რომელიც ალბათ აუცილებლად დაეჯახება თუ მოიპოვო ლიცენზია და ალბათ მოიპოვოს კიდე იგივე მაგ თამაში ვითხოვთ პეტერსის ანუ მეორე და შესაძლებლობებზე მანაჩვენა როგორ შეძლო ასანაში გუნდურში მძიმე ფოსნები აი გაუარ გამოუარა პირდაპირ მეორე მეტაფორა ბატონ დავითი საოცრას პეტერსმა და თუმცა ჩვენმა კაპიტანმა ვარლამმა შეძლო 37 კილოთი მძიმე გერმანელის დამარცხება კი ბატონო და პატარა წონის დავითი ამირანსაც რა თქმა უნდა პრობლემები სამწუხაროა ისე წონაში რომელიც ჩვენთვის ყოველთვის იყო პრესტიჟული და ასე ვთქვათ ყავდა ხალხი დაწყებული ადრე ამირან ტოტიკაშვილიდან და ისეთი სტაბილიზიკა როგორიც იყო ნესტორი, ნესტორს მე მგონი შეხვედრა არ ჩაუგდია ეს ერთი ისო ბრინჯაო მაინსთან მოეწოვებინეს თუმცა დაამთავრა მან და ეხა ამირანმა უნდა ივაშკაცოს აქვს ეს სინდრომი იგივე აზიელების პატარაშიში ვაჟა მარგველაშვილის მოელის ნადათ მე მგონი შემდეგ იყვით ამაზე უდიდესი გამოცდა ვინაიდან ატაშიებუნ იმას შემდეგ გამოჩნდა საშინელი ბაულანი რომელიც ძალიან დიდ წარმოადგენს და კაუჩ მართლა კაუჩუკივით არის ეს კაცი და გაუჭირდება ვაჟეს მაგრამ თუ ბადეც ფორტუნას მხარეს იქნება და არ შეხვდება კაიხანს რა თქმა უნდა კარგი იქნება იგივე ნუ ირაკლის გადასაწყვეტია და ალბათ ეს სიტყვასიტყვის და ყველა ძალიან ძნელი გადასაწყვეტია ტატალაშვილი ძალიან მაგარ ფორმაშია ნახეთ ძალიან ძლიერი გამბა ატარი როგორ დასა ფინალში ბოლო წამებზე ჩვენ გასახარად სამ გამბატარმა მოუღო ლაშა შავდა თუაშვილს და ნუ აი ძალიან ძნელი ის იქნება რუბიკონს ალბათ გადალახავს ირაკლი და თუ ორივე წოდოა პოზიციები და მე კითხვასაც დაგისვათ რაოდენი რატო და ბოლოს ვიტყვი რა არ არის პრობლემა კი სიამაყე მომიტევით შეგატო დიდი მადლობა რომ ასეთ გარკვეული ხარ და ასე დიბა ავტო აუცილებლად გაუსწორდება იმ კაცს რომელსაც ხია ნაგასე და თავის საშიში შესახედაობით იაკუძას მოგვაგონებს აუცილებლად ჯერა პიეტრისაც დაამარცხებს და იგივე ბენალბერის იმ ბრინჯაოს შეანახებს რაც ასტანაში შეუძლოთ ყოფავთოს თუ ავტო იქნება უბრალოდ არავითარი ის არ უნდა შემდგომში ვარლამს მიმართ ალბათ იქნება ეს პათოლისინებული და ვარლამს არ ჭირდება დარიგება მაგრამ დაამფილად უნდა იყოს იგივე დენისოვთან აი ხლა იქნება შანსი რომ თავის სამშობლოში ხაზანშივე მოუღოს ბოლო და შეანანოს ის დამარცხებები რაც თავარია არ შეეკრას თო პირატესობას ვარლამი ყოველთვის იუკოცი მაინც თუ არა ვაზარითაც პირატ უღებდა და თუმცა იმ შეკრის წალობის შემდეგ ძალიან ძლიერმა დენისოვმა დაამარცხა საფუხარო და შეეხება ბექას შანსებზე თქვით მას აქვს შანსი მას შიში არა რაც თავარია და პირდაპირ მიდის მეტუმეტეს სიმაღლე არ უწყობს სამწუხაროა ხელს და შემდეგ ძიმე წონებზე რა თქმა უნდა ადამი მაინც ადამია და მიუხედავად ჩაგდებული თბილის სტურმისა მაინც კარგად იასპარეს და თუმცა მას რინერთან უნდა და შეხვედრა და ეს მატიაშვილს მოუწია და ყოჩა მატიაშვილს კებათა კება გაუძლო ფიცეთი ამ საშინელ ძალას
და ცოტა მეტი, აი სულ ვამბობ რომ სახელოვანი პაპის სიმაღლე და მე მგონი რინესაც ერთი უკოს მაინც აუგებდა, თუმცა რინერმა მაინც ბოლო 9 წამში თავისი გააკეთა სამწუხაროა. ამკაც დაბევებულია სწორი თქვა სამყანო ეს ოქრო სამწუხაროდ. რა ვიცი, მე მგონი ყველაფერს შევეხეს და უსურვეს ჩვენ ბიჭებს და აი ყაზანში ევროკროს ისევ და რაც თავარია ოლიმპიადაზე ორი ოქრო მაინც. ალბათ ჩვენ გაიხარეთ. დიდი მადლობა. საკმაოდ დიდი გულშემატკივარია ჩვენი ეს რადიო მსმენელი და ძალიან აქტიური კომაგი და თავადაც მოჭიდავე. და მე მჯერა რომ ისი ვთქვათ ეს მოსაზრებები გამართლდება და მინიმუმ ორი ოქროთი დაბრუნდებით საქართველოში. მოდი თავდაპირველად აი ამ მოლოდინის შესახებ ძანეთ ყოველთვის ბოლო პერიოდში, მაშინ როდესაც თქვენ ჭიდაობდით, მაშინ როდესაც ხელმძღვანელობთ საქართველოს ძიუდოს ფედერაციას, ყოველთვის არის გულშემატკივრის მხრიდან მოლოდინი რომ რამდენი ოქრო იქნება. ის არა რომ ოქრო იქნება თუ არა, რამდენი ოქრო იქნება? კი, რამდენი ოქრო კაი შეკითხვა, ასე ვთქვათ, ამ კუთხით დასმული, რამე თუ რამდენი უკვე ბევრს ნიშნავს და თუ გავითვალისწინებთ იმ ისტორიას, გადავხედავთ რაც აქამდე ქონდა და ვნახავთ რომ მხოლოდ თითო ოქროს ვიღებდით, რამდენი ოქროს ოდესაც ვსაოთ ასეთ კითხოს, ბუნებრივია პოზიტიური კუთხით გამოდის, მაგრამ მეც რო ვიყავი სპორტსმენი და დღესაც რო უყურებ სპორტსმენებში შეშემთხვევაში ასეთი კითხვის დასმა და ამაზე საუბარი და წინასწარ პროგნოზების გაკეთება რატომღაც კი არა და უფრო ცუდად მოქმედებს. აქ არის საუბარი იმაზე რომ ვიღაც თავს იზღვევს პირიქით, მე უფრო მეც ვიტყვი რომ ჩვენ ყავს დღეს ისეთი ნაკრები რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერია საქართველოს ძიუდოს ისტორიაში, თუპი ყველაზე ძლიერია რა, მე ვამბობ დაწყებული 60-დან დამთავრებული მძიმემდე, თითოეულ მათგანს აქვს საკმარისი გამოცდილება, რამოდენიმე მათგანს ახალგაზრდული ჟინი უფრო მეტად, რომელიც ამ გამოცდილებას აკომპენსირებს, იგივე ვაჟა-მარგველაშვილზე ვიტყვი, რომელსაც შეუძლიათ ოქროსთვის ბრძოლა. ასე რომ რომელიმე მათგანმა ან რომელიმე მათგანი თუ კი ამას შეძლებს და მათ ეს შეუძლიათ, მე აიღებენ ოქროს მედალს, ჩემთვის არ იქნება გასაკვირი. პირიქით ეს იქნება ჩვეულებრივი მომენტი, უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ მათ უნდა შეძლონ და თავიანთ, ასე ვთქვათ, მთელ ძალას თავი მოუყარონ იმ ერთ კონკრეტულ დღეს. ასე რომ რამდენი ოქრო, არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი, რომ თვითონ მათგან შეუძლია ოქროსთვის ბრძოლა და მე მათ უსურვებ, რომ ეს მიზანი მიეღწიოთ იქ. დავით უკაცრავად მობილურით გვირეკავს კლავსმენელი და შემდგომ აუცილებლად უპასუხებ ჩვენს რადიო მსმენელებს. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო ელენე. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს სტუმარს და ვიროსოს წარმატებას და ისურვებ, რომ ოლიმპიადაზე წარმატებულად გამოსულიყავით. დიდი მადლობა. მაინტერესებს ოლიმპიადა რა რიცხვი იწება? გასაგებია, დიდი მადლობა. მოდით ბატონ დავით, თავდაპირველად იაპონელების შესახებ ძანეთ, ძიუდო რატომ არის თქვათ აი ესეთი მოქნილი და მისწრებული ამ ქვეყნისთვის? ნუ იაპონელებისთვის ძიუდო ბუნებრივია პირველ რიგში, იმიტომ რომ თავად იაპონელებმა გამოიგონეს ციგარო კანო და ბუნებრივია ტრადიციული, ასე ვთქვათ, ორთაბრძოლა მათთვის და მთელი ყველა ნიუანსი მათთვის ცნობილია გამოგონებიდან დაწყებული დღემდე, რასაც კიდევ და კიდევ უფრო ანვითარებენ და ბუნებრივია ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ არიან იაპონელები სპორტის სამსახეობაში ერთ-ერთი პირველები, სწორედ ეს განაპირობებს, იმიტომ რომ ძიუდო არის იაპონური ჭიდაობა, მაგრამ მეორე ყველაზე მთავარი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ეს არის ძალიან დიდი შრომის მოყვარეობა და შრომის უნარიანობა, რომელსაც ისინი იჩენენ კონკრეტულად ამ სპორტისა და ზოგადად ნებისმიერი საქმის მიმართ. სხვათა შორის ამას წინათ კითხულობდი და არც ერთი ქვეყნის ლექსიკონში არ არის ისეთი სიტყვა, რომელიც აღნიშნავს გადაღლით სიკვდილს, რაც აქ იაპონელებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ხალხი არის ძალიან შრომის მოყვარე. და იგივე ძიუდოსთან მიმართებაში, როდესაც ჩავდივართ და ვნახულობთ ხოლმე, აი დღედაღა მოვალჯიშობენ, შეიძლება ისე თქვას, არასოდეს არ არის დარბაზი დაკეტილი, დილით ვალჯიში, შემდეგ იქ უნივერსიტეტის ფორმატშია, იქ ასე ვთქვათ, არასაკლუბო, არამედ საუნივერსიტეტო ფორმატის ფარგლებშია იქ ეს წუთნები, შემდეგ უკვე ლექციები, შემდეგ უკვე კიდევ ვალჯიში, ასე რომ ეს არის გაუთავებელი პროცესი ამ პრაქტიკული მეცადინეობის, რომელიც ბუნებრივია ბოლო ჯამში მიყავს იქამდე, რომ მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც მასიურად ძალიან ბევრი არის დაკავებული ძიუდოთი, უკვე გამოდის ის კონტინგენტი, რომელიც უკვე ფაქტიურად რაღაც ნაწილში დაუმარცხებელია. თუმცა ჩვენი ასე ვთქვათ 3000 კაციანი, ასე ვთქვათ, ძიუდოისტების ჯგუფით, რომელიც საქართველოში ვალდიშობდა სამწუხაროდ, ეს
არის ძალიან დაბალი რაოდენობა, რასაც ჩვენ ვცდილობთ რა უკანასკნელი პერიოდისთვის გავზარდოთ და მომავალშიც ეს იქნება ჩვენი მიზანი. მე ვფიქრობ, რომ მაინც სათანადო კონკურენციას უწევთ და რაღაც ნაწილში არაერთხელ ნახეთ ჩვენ რომ ისინი დავამარცხეთ კიდეც და ერთადერთი მომენტი რაც გვაქვს დარჩენილია ჩემი ოცნება რაც არის რომ გუნდურ პირველობაში სხვათაშორის ჩვენ ოლჯელ ვარ სოფლიოს ჩემპიონები იაპონელები 4-ჯერ თუ აღვწდები და აი რამდენჯერაც შევხვდით სხვათაშორის წავაგეთ. მიუხედავად იმისა, რომ მათთვისთანაც წააგეს, ჩვენ ხშირად მოუგეთ. ამიტომ ეს ბალანსი გვინდა, რომ გამოვასწოროთ და აი ჩემი ოცნება იქნება, რომ აი გუნდურში, როდესაც შევხვდებით, მას დავამარცხოთ. რაც შეეხება მეორე კითხვას. დიახ, მე აქვე ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშები სტარტს აიღებს 5 აგვისტოს და 21 აგვისტოს დასრულდება. საზოგადოებრივი მაუწყებელი, რა თქმა უნდა, ოლიმპიური თამაშების ყველა პირდაპირ რეპორტაჟს პირდაპირ ეთერში შესთავაზებს ჩვენს ტელემაყურებელს და სპორტის გულშემატკივარს, ასე რომ ჩვენ ყველანი ერთად უკომაგებთ არამარტო ძიუდოისტებს, არამედ ყველა იმ ათლეტს, ვინც იქ საქართველოს ღირსებას დაიცავს. რაც შეეხება მატიაშვილის ფაქტორს და სამსუნის გრან-პრიზე რინერთან ჩატარებულ შეხვედრას. კი, შესანიშნავი შეხვედრა იყო, თავად ლინერმაც აღნიშნა, ამას წინათ კითხულობდი კომენტარებში, რომ სასიამოვნო მოულოდნელობა იყო მისთვის, სასიამოვნო იმდენად, რამდენადაც იგი აღნიშნავდა, რომ მას ეს გამოწვევა სჭირდება, რამე თუ იგი ფაქტიურად დაუმარცხებელია. უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში და ბუნებრივია, როდესაც ну, კარგი ერთის ხილ გამარჯობა, მაგრამ როდესაც ამას უფრო ბძოლით მოიპოვებ და ყავს ისეთი კონკურენტები, გაცილებით უფრო ტკბილი ხდება. და აქედან გამომდინარეა, შეიძლება მისი ეს ძალიან დადებითი შეფასება იგივე ლევანის მიმართ, რამე თუ მან მართლაც სათანადო წინააღმდეგობა გაუწია, იქ იყო ერთი მომენტი, სადაც საც აუცილებლად უნდა მისთვის გაფრთხილებაც მიეცათ. აქვე აღნიშნა მსმენელმა ის, რომ აი რატომ ანაძლევენ მას გაფრთხილებას. Ну, აქ არის ერთი მომენტი, რომ ყველა სპორტში ჭირდებათ, რომ რაღაც გმირი არსებობდეს. ეს ერთი მომენტი არსებობს იგივე სხვადასხვა სპორტის სახეობებში და ძიუდოც არ არის გამონაკლისი, რამე თუ თავად ეს გმირი უწევს შემდეგ პოპულარიზაცია ზოგადად ამ სპორტს სოფლიოს მასშტაბი და აქედან გამომდინარე ის ფაქტი, რომ როდესაც არის თანაბარი ჭიდაობა ამ პატარა რაღაც შანსიც თუ არსებობს, რომ რინენის მოწინააღმდეგეს მისცენ გაფრთხილება, ამას აკეთებენ ყოველთვის მსაჯები, იმიტომ რომ მისგან ფაქტიურად გმირი უკვე შექმნილია, რომელიც არამარტო ძიუდოს მოყვარულებმა ზოგადად სოფლიოში ძალიან ბევრმა იცის და აქედან გამომდინარე ყველა მის მოწინააღმდეგეს ჭირდება, აი კიდე უფრო მეტად იყოს მასზე მაღლა, კიდე უფრო მეტი შეძლოს, ვიდრე უბრალოდ გაფრთხილება ან სათუოგდების გაკეთება, რომ ეს ყველაფერი შეფასდეს ისე, როგორც უნდა შეფასდეს. აი ეს ერთ-ერთი მომენტია, რომელიც ფსიქოლოგიურად ხომ მოქმედებს იმ ახალგაზრდაზე. რა თქმა უნდა, მოქმედებს, მაგრამ ფაქტი, რინერთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, მოქმედებს, მაგრამ ბუნებრივი ამას ვერ გაიქცევი და ეს ასე არის. თუ ამ ფაქტს მიიღებ, შესაბამისად უფრო მეტი შანსი გაქვს, რომ დაამარცხო და თუ ამ ფაქტს არ მიიღებ და უბრალოდ ამას გამოიყენებ, იმიტომ რომ ყოველთვის გამოხვალ და გამიმართლებ თავს, მე არამარტო ამ შემთხვევაში მძიმე წონას თანამაქ, არამედ ზოგადად ბიჭებთან მიმართებაში ამას ვაუბრობ. კი არის რაღაც მომენტები, როდესაც შეიძლება აქტიური იყო და უნდა გაეფრთხილებინა, ვთქვათ, მოწინააღმდეგე. იყო რაღაცა მომენტები, როდესაც ვთქვათ, გდებაც უნდა შეეფასებინა იგივე ქართველებთან მიმართებაში, მაგრამ სპორტსმენმა მე არ ვფიქრობ, რომ ამ კუთხით უნდა შეხედოს, რომ საჯმა ის დაჩაგრა. ის ყოველთვის უნდა შეეცადოს, რომ ეს მომენტი გველზე გადადოს, პრობლემა საკუთარ თავში ეძიოს, უფრო მეტი მოინდომოს და შესაბამისად მიაღწიოს წარმატებას. ეს ჩვენი საზრუნავია ფედერაციის მწვრთნელების, რომ სხვა კუთხით, თქვათ, იგივე მათთან კომუნიკაცია უფრო მეტი იქნება, გასაუბრება იქნება, გასაჩივრება იქნება თუ რაღაცა, ეს ჩვენ გავაკეთოთ. სპორტსმენი ამაზე აქცენტს არ უნდა აკეთებდეს. ეს არის ჩემი პოზიცია, როცა ვიყავი სპორტსმენი, როცა ვარ ფედერაციის ხელმძღვანელი და ყოველთვის დარჩება ასე. აი, ბატონ დავით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ფაქტზე, ჩვენ მომსმენელმაც აღნიშნა, რომ ადამი მაინც ადამია და ის რომ ყოფილიყო, შეიძლება და ეს შეცდომა არ დაეშვაო. არა, ლევანი სხვათაშორის, ну, ადამი რო ადამია, ეს ძალიან კარგად მეც ვიცი, გამომდინარე იქიდან, რომ მას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს და თუ კი ის სათანადოდ არის მომზადებული და мотиვირებული, ის ფაქტიურად ყოველთვის ნებისმიერი ჩემპიონატის დონეზე არის მედლის კანდიდატი. ეს მან გასულ წელსაც დაამტკიცა, როდესაც ევროპაზე და სოფლიოს ჩემპიონატზე მედალი აიღო, მიუხედავად იმისა, რომ წლის დასაწყისში იგი არ იყო სათანადო ფორმაში. ამიტომ მას ერთადერთი რაც ჭირდება
ხდება არის მოტივაციის გაზდა, რომელსაც ბუნებრივია თავად თვითონ შეჯიბრით სმაღლე ასწევს, ერთადერთი მთავარია მან ფორმაში უკეთესად შევიდეს. რაც შეეხება ლევანს, ლევანმა სხვათაშორის გასულ წელს თვალწვდები მასტერსზე შეხვდა ლინერს და არანაკლები მონდომებით ეჭიდავა, იქაც დაახლოებით 3 წუთი თითქმის თანაბარი შეხვედრა იყო, ასე რომ ლევანმაც იპოვა რაღაც გასაღები იმის უშუალოდ თუ როგორ უნდა ეჭიდავა სამგოლიაც, თუმცა კონკრეტულად ეს შეჯიბრიც მე ვფიქრი რომ როგორც ერთმა ისე მეორე ჩვენმა მძიმე წონასთანმა ეჭიდავა შესანიშნავად, იქ პატარა მომენტი ჰქონდა ადამს რომელიც შეცდომის გამო დამარცხდა, თუმცა მოტივაცია მონდომება ეტყობა და ძალიან დიდი და მე ვფიქრობ რომ ეს კონკურენცია რომელიც მათ შორის არსებობს და რომელიც ყველაზე უფრო კარგი საშუალებაა ყველაზე საუკეთესო სპორტსმენის გამოსავლენად და ზოგადად კარგი შედეგის მისაღწევად ძალიან დადებითად მოქმედებს როგორც ერთზე ისე მეორეზე და ვფიქრობ რომ აი ეს კონკურენცია შეძლებს იმას რომ ოლიმპიადაზე ჩვენ მედალი ავიღოთ. თქვენ ვინც გიცნობთ დამეთან ხმება რომ თქვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს კონკურენციის მომენტი და ბოლომდე ბრძოლის უნარიანობა. ალბათ ხართ ბედნიერი რომ საბედნიერო ჩვენს ეროვნულ გუნდში ეს კონკურენცია არა მარტო აი ამ წონით კატეგორიაში, არამედ თითქმის ყველა წონით კატეგორიაში არსებობს. მეტნაკლებად ტიტულების მიმატება გამოკლებით. მაგრამ კონკურენცია არსებობს. ეს იყო ჩვენი მიზანი, როდესაც მოვედით ხელმძღვანელობაში, თავიდან სიმართლე გითხრათ, რომ ეს საკმაოდ ძალიან დაბალ დონეზე იყო, იმიტომ რომ ფაქტიურად თითო სპორტსმენი იყო რომელიც ასე თუ ისე რაღაცას აკეთებდა და ჩვენი მიზანიც სწორედ ის იყო რომ შეგვექნა ისეთი სიტუაცია რომ პირველი და მეორე ნომრები ფაქტიურად ისეთ მდგომარეობაში ყოფილიყვნენ რომ შეიძლება თანაბარი არა მაგრამ აი ეს ფეხდაფეხრო მოყოლოდნენ ყოველთვის ეგძნო პირველ ნომერს იმის ის სუნთქვა ვინც უკან მოძდევდა რომ არ მოდუნებულიყო და არ ასე ვთქვათ მოშებულიყო და ყოველთვის მაქსიმალურად მობილიზებული როგორც სამწვნელო პროცესში ისე შეჯიბზე და მე ვფიქრობ ამ გადასახედიდან უკანასკნელ პერიოდში ჩვენ ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი გვაქვს ამ კუთხით, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ეს ვერ იქნებოდა რომ არა ხელშეწყობა, რომ არა ბიუჯეტის გაზდა, რომელთან მიმართებაში სამინისტრო ძალიან გვიდგას გვერდში და ფაქტიურად უკანასკნელი ყოველი წლის განმავლობაში ჩვენი ბიუჯეტი ესე პერმანენტულად იზრდება, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ არა მხოლოდ პირველი ნომრები, არამედ მეორე და მესამე ნომრები გამოვცადოთ, წავიყვანოთ სხვადასხვა შეჯიბრზე. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო ის, რომ უახლოეს პერიოდში ეს კონკურენცია იქნება თავისუფლად შემიძლია ვთქვა რომ აი გაორმაგებული კი არა უფრო მეტით და რატო ამას აქვს თავისი საფუძველი მოდიან ძალიან კარგი ახალგაზრდა ბიჭები რომელთაც უკვე მეორე წელია სპეციალური პროგრამით ვავარჯიშებთ ეს ერთი და მეორე შემოვიტანეთ საკლუბო სისტემა აგერ უკვე კვირის ბოლოს ამ კვირას 10 აპრილს ჩატარდება პირველი საკლუბო ჩემპიონატის ორი ტური სადაც პირველიდან მეშვიდე ნომრამდე თითოეულ წონით კატეგორიაში ყველა სპორტსმენს აქვს საშუალება ჩაერთოს სამშეჯიბრებში ბუნებრივია აიმაღლოს თავისი საშეჯიბრო პრაქტიკა გარკვეულწილად გამოიმუშაოს ფინანსური ასე ვთქვათ სარგებელი რომელიც მისთვის იქნება დამატებითი სტიმული და დამელწმუნეთ რომ უახლოეს პერიოდში თუნდაც დღევანდელი საქართველოს ჩემპიონატი წლის ბოლოს იქნება გაცილებით მაღალი დონის ვიდრე აქამდე ჩატარებული და აი ეს ყველაფერი მთლიანობაში უახლოეს პერიოდში გაზდის კონკურენციას იმ დონეზე რომ ჩვენ შეიძლება რაღაც ნაწილში აი იაპონიასაც კი წამოეწიოთ და ეს არის ხმამაღალი ნათქვამი იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ზონაში თავისუფლად შეგვიძლია ყოდეს 3 და 4 მართლაც კარგი სპორტსმენი. ჩვენი მსმენელი საუბრობდა ამირან პაპინაშვილზე და აი პრობლემებზე, რაც ბოლო პერიოდში გამოიკვეთა. რა უნდა გაკეთდეს, რომ ეს პრობლემები დაიძლიოს? მე ესე დრამატულად სიმართლე გითხრა არ უყურებ, მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ სპორტსმენს აქვს თავისი რაღაცა მინუსი, რომელზეც აუცილებლად არის სამუშაო, აქ საუბარია პირველ რიგში იმაზე, რომ ადრეც საუბრობდით, უფრო მეტად საჭიროა ინდივიდუალური მუშაობა, ეს ერთი, მეორე, ჩვენ უკვე და ვიწყეთ მუშაობა ფსიქოლოგიური კუთხით სპორტსმენებთან, მაგრამ გამომდინარე იქიდან ეს რატომღაც ახალი ხილია ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ თუკი სულვილი არ იქნებოდა თვითონ ეროვნული ნაკრების, რომელიც ოლიმპიადისთვის ემზადება, რომ ამ კუთხით ჩავთვლიყავით, ამ ეტაპზე თავის შორს დავეჭილეთ, რამე თუ ძალიან ახლოა ოლიმპიადა და ჩვენ არ გვინოდა რომ მაქსიმალურად ესეთ რაღაცა ჩვენი ძალდატანებით ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ამირანზე არ საუბრობ, ამ შემთხვევაში საუბრობ ზოგადად, რომ ფსიქოლოგიური მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი და უკვე ახალგაზრდები ამ კუთხით ემზადებიან და მომავალში ეს გაგრძელდება პერმანენტულად. რაც შეეხება უშუალოდ ამირანის მომენტს, თუ გადავხედავთ
ამ გადასახედიდან უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში მან შეძლო ევროპის ჩემპიონატის მოგება, მან შეძლო მსოფლიოს ჩემპიონატზე მედლის აღება და ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, რომ ის პრობლემები, რაც მას ჰქონდა, რაღაც ნაწილში არის დაძლეული, მაგრამ ბუნებრივი, თუნდაც იგივე ერთ-ერთ მსოფლიოს ჩემპიონატზე, სადაც მან თავისუფლად შეძლო მედლის აღება, რომ მეხუთეზე დარჩა და რაღაც მომენტები, სადაც ის უბრალო მოდუნების თუ რაღაცის გამოაგებს, ამაზე ბუნებრივია სამუშაოა, მაგრამ კიდევ ამბობ, ოლიმპიადა არის ისეთი შეჯიბრი, სადაც ამირან პაპინაშვილის მსგავს სპორტსმენს თავისუფლად შეუძლია, კიდევ თავისუფლად შეუძლია იბრძოლოს ოქროსთვის. როგორც ეს მაქსიმუმ, მაგრამ როგორც მინიმუმ ძალიან მარტივად შეუძლია იყოს მედალი, თუ კი ის ამ თავის ყველა გამოცდილების კონცენტრაციას მოახერხებს და ამაში ჩვენს და მწვრთნელების მაქსიმალურად გულში უდგევართ. რა ნახოთ. და კიდევ ერთი წონითი კატეგორია, სადაც გულშემატკივარი ფაქტიურად ორად არის გაყოფილი, ტატალაშვილი თუ შავდათუაშვილი. Ну, ეს კითხვები ბუნებრივი უფრო მეტად მწვრთნელების ასეთ წვენებთან მიმართებაშია, დასასმელიც და იმათი მხრიდან გასაანალიზებელიც და გადასაწყვეტით, მე რა თქმა უნდა ჩემი კუთხით შეფასებას გავაკეთებ და ჩემ აზრს ვიტყვი. მაგრამ მე რატომ ამ მწვრთნელების მხრიდან, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში მაქსიმალურად ჩვენ ვცდილობთ, რამე თუ იყო ადრე ესეთი მომენტები, როდესაც ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, ფედერაციის პრეზიდენტი იქნებოდა თუ ვთქვათ რაღაცა სხვა სუბიექტი, რომელიც რაღაცნაირად ერეოდა სხვა, ამ შემთხვევაში მწვრთნელის ან ნებისმიერი სხვა ადამიანის იმ საქმეში, რაც მას კანონით ევალებოდა, ამ მეორე მხარეს კიდე არ ევალებოდა, რომ ეს გააკეთოს. და ეს ხშირ შემთხვევაში რანაირი კარგი რჩევა არა, მითითება ამ შემთხვევაში, თორე რჩევის უფლება ყველას აქვს. ან სურვილი იმისა, რომ რაღაც ესე კატეგორიული მოთხოვნით იქნეს ჩარეული, ცუდად მოქმედებს ბოლო ჯამში. რამე თუ შეიძლება ერთხელ ეს გააკეთო კარგად, მაგრამ თუ კი ეს ჩამოყალიბდა სისტემაში, ძალიან ცუდ კვალს ტოვებს. ამიტომ მე მაქსიმალურად ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე, როგორც ინდივიდუალურად ესე შეუძლებელი საუბრების, ისე საჯაროდ კონკრეტულად მწვრთნელებს მივცემითითება, რომ ან ეს ამ კონკრეტულ სპორტსმენზე გადაწყვიტოს, ან არ გადაწყვიტოს, ეს მათი გადასაწყვეტია. ჩვენ კიდევ ამბობ, მაქსიმალურად უბრალოდ ქნით სიტუაციას და ხელს უწყობს როგორც მწვრთნელებს, ისე სპორტსმენებს, რომ თავიანთ საკუთარი შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოავლინოს. თუმცა ბუნებრივია, არავინ არც მე მიგძალავს და ჩემი გადასახედიდან, როგორც ციუდოისტს, მით უმეტეს ეს არის ის ზონა, სადაც მე 9 წლის განმავლობაში ვასპარეზობდი და ვიცი მთელი ნიუანსები თუ რასთან არის დაკავშირებული წარმატება ამ ზონაში. მაგ ჩემი აზრი, ჩემი შეხედულება, ორივე სპორტსმენი არის ამ ეტაპისთვის მართლაც იდეალურ ფორმაში და ეს განაპირობებს კიდევ იმ კონკურენციას, რომელიც თუნდაც ამ ორ ძმაკაც შორის არსებობს და ეს არის ძალიან კარგი და მისასალმებელი. მისასალმებელია ის ფაქტი, რომ მიუხედავად ამ დიდი კონკურენციისა, ისინი მათ შორის ეს ურთიერთობა ტატამის მიღმა არათუ კლებულობს, არამედ მატულობს და ეს ძალიან კარგი მაგალითია მომავალი თაობისთვის. რაც შეეხება იმას, თუ რომელი აქ ცალსახად გადაწყვეტილია იმაზე, რომ მათ რამოდენიმე შეჯიბრი უკვე იჭიდავეს, ერთგან ერთი იყო წინ, მეორეგან მეორე, კიდევ დარჩა ევროპის ჩემპიონატი, ჩემთვის როგორც არის ცნობილებისგან ცნობილი, სადაც კიდევ შეიძლება რაღაცეების გადაწყვეტა და მათ გამოიტანონ გარკვეული დასკვნა, თუმცა ბოლო ჩემპიონატზე თბილისის ტურნირი მაქხედელობაში ტატალაშვილის შესანიშნავ მატჩი დაობამ ამ კონკურენციაში ის ნაწილობრივ წინ წასცია. დანარჩენი ალბათ ძირითადად ეს ერთადერთი ზონა დარჩა, სადაც ევროპის ჩემპიონატი თურამე კითხვა არის დარჩენილი მწვრთნელებისთვის გასცემს პასუხს, თუმცა კიდევ ამბობ, როგორც ერთი ისე მეორე არის ძალიან კარგ ფორმაში და მიუხედავად არჩევანის გაკეთებისა თითოეულ მათგანს შეუძლია ნულაშას. ერთხელ უკვე დამტკიცებული აქვს და ფაქტიურად ოლიმპიური ჩემპიონია, რომელიც ძალიან ბევრ კითხვას სწორედ პასუხს სცემს. მე ამას წინათ, როდესაც ვიყავით თქვენთან ეთერში, თქვენ შემეკითხეთ მასზე და მაშინაც გითხარით, რომ მან ეს ადაპტაცია უკვე გაიარა, თავისუფლად შეიძლება ითქვას და მით უმეტეს ის ფაქტი, რომ ის ოლიმპიური ჩემპიონია, ამით ყველაფერი ნათქვამია, მას შეუძლია ოქროსთვის ბრძოლა. რაც შეეხება ტატალაშვილს, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მას საკმაოდ მოუმატა. ერთადერთი მას, რაც ეკლდა ბოლო ეტაპზე, ეს იყო უფრო მეტი თავისუფალი ჭიდაობა და უფრო მეტი გდევების გაკეთება და ილეთებიც და რაც ნახეთ თბილისის ტურნირზე, რომ გაცილებით კარგად გამოუვიდა, ასე რომ დანარჩენი უკვე მწვრთნელებისა და მათი მონდომების საკითხია, რაც ევროპის ჩემპიონატზე გამოჩნდება. თუმცა იგივე ვთქვათ, მაშინ როდესაც გადაწყვიტა შავდათუაშვილმა 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოსვლა, ეს არის პირადად ჩემი მოსაზრება და საინტერესოა დამეთანხმებით თუ არა, მაშინ რომ დაეწყო ფსიქოლოგს მათთან მუშაობა,
მუშაობა ალბათ ორივე ძიუდოისტისთვის მეტნაკლებად რაღაც ეს პრობლემები მოგვარებული იქნებოდა, იმიტომ რომ ორივეს ჰქონდა ეს მომენტი, რომ მეგობრებმა როგორ უნდა ვიჭიდაო, ძალიან ხშირად მობდნენ, ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი რამ აი ამ მეგობრულ ჭიდილში დაიკარგა. არა, სიმართლე გითხრათ, ეხლა იყო რაღაც მომენტები თავიდან, როდესაც მაგრამ მაგ კონკრეტულ შემთხვევაში მათ ასე ვთქვათ, ერთმანეთთან ჭიდაობას არ ქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა, რამე თუ იქ იყო მომენტები, როდესაც მათ საშუალება ჰქონდათ სხვასთან ჭიდაობაში გამოევლინათ თავისი თავი და მწვრთნელებს სწორედ აქედან გაეკეთებინათ დასკვნა და არა იმ იქიდან ვთქვათ ერთმანეთში რა ბალანსი ექნებოდათ, როდესაც ჭიდაობდნენ. ეს იყო მხოლოდ აქედან გამოწეული, მაგრამ მას შემდეგ, როდესაც უკვე დადგა საკითხი, რომ კონკრეტულად შეიძლება უკვე ამ შეხვედრას გადაეწყვიტა და ნახეთ თქვენ, რომ იგივე იაპონიაში ისინი შეხვდნენ და როგორც მოსისხლენტები ფაქტიურად ტატამზე ისე იყვნენ და არც ერთ არაფერი არ დაუთმია, ასე რომ არის პერიოდი, როდესაც ეს ურთიერთბრძოლა ერთმანეთში არანაირ ასე ვთქვათ შედეგს არ მოგცემს და ბუნებრივია სპორტსმენებიც ამას არიდებენ თავს და მწვრთნელებისა და ჩვენი მსხვილდანაც ეს არ არის ვთქვათ რაღაცა ისეთი კატეგორიული მოთხოვნა, რომ მოხდეს. მათ აქვთ საკმარისი ასპარეზობა, სადაც შეუძლიათ საერთაშორისო ტურნირებზე ეს დაამტკიცონ. კლავსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. ჰალო. მოგესალმებით. აა, მოგესალმებით, გესალმებით. ბატონო დავით. გისმენთ. ერთი ასეთი შეკითხვა რა, ვის არ მკითხეს ზუსტი ციფრი, მაინც ვერ მკითხეს რა. აი მოჭიდავე, აი ჩვენმა მოჭიდავე დავიშვათ ხო, 7-ვე მადლობა ღმერთს, 7-ვე საქ უკვე ლიცენზია. რამდენი ქულის შეგროვებაა საჭირო, რომ ლიცენზია მიიღოს? დასაგებია, დიდი მადლობა, ბძანეთ ბატონებით. კონკრეტულ ზონაში ეს ქულა როგორც ასეთი წინასწარ არ არის დადგენილი, რომ მაინც და მაინც ამდენი ქულა უნდა აიღო და ამ შემთხვევაში მოგეცემა ლიცენზია. რეალურად ხდება 5 საუკეთესო ტურნირზე ისინი ღებულობენ მონაწილეობას, 2 წლით ადრე ოლიმპიადამდე იწყება საკვალიფიკაციო ეტაპი, სადაც ტურნირებზე თამაშდება გარკვეული ქულები. შესაბამისად 5 საუკეთესო შედეგს ითვლიან ჯამში, ანუ შეიძლება სპორტსმენმა 10 შეჯიბრში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ 10-ივე არ დაჯამდება. დაჯამდება მხოლოდ 5 საუკეთესო შედეგი და მსოფლიოდან 24 პირველი 24 ვინც იქნება წონით კატეგორიაში, შესაბამისად 5 საუკეთესო შეჯამებული ქულით ის ხდება სალიცენზიო, ასე ვთქვათ, ნუსხაში. ანუ თითოეული წონისთვის შეიძლება ქულები იყოს სხვადასხვა. ეს ერთი. და მეორე, 24-ის იქით არსებობს უკვე კონტინენტური კოტა, რომ ევროპას, აზიას, იგივე ავსტრალიას, ამერიკას აქვს თავისი კოტები, სადაც უკვე კონკურენციაში არიან არა მთლიანად მსოფლიოში ისა მოასპარეზე სპორტსმენებთან, არამედ კონკრეტულად ამ კონტინენტზე მოასპარეზე სპორტსმენებთან. ანუ პირველი არის 24 საუკეთესო, რომელიც სადაც სპორტსმენების ქულები ჯამდება 5 საუკეთესო შედეგი და ამას უკვე ემატება თითოეულ კონტინენტზე გარკვეული კოტები, რომელიც ბოლო ჯამში ადის 22 სპორტსმენამდე და ამაში თუ არ ვწდები შედის მასპინძლები, რომლებიც ყოველგვარი ასე ვთქვათ კონკურენციის გარეშე ღებულობენ მონაწილეობას ოლიმპიადას. ბატონ დავით, ვაჟა მარგველაშვილზე რა შეიძლება ითქვას? ეს ისტორიული კატეგორია, რომელმაც 4 წლის წინ ძალიან გაგვახარა და ოლიმპიური ოქრო ფაქტურად ჩვენს ანგარიშზეა. ესა სასიამოვნო მოულოდნელობასაც ვეღარ ვიტყვი, რამე თუ საკმაოდ კარგი ხანია რაც მასთან მიმართებაში მიდის ესეთი მუშაობა. გამოიკვეთა ის 2 წლის უკან დაახლოებით, როდესაც იგი საქართველოს ჩემპიონი გახდა. შემდეგ მოხდა საკმაოდ სერიოზული სამუშაო ჩატარებული იმ კუთხით, რომ მას მიიღო საერთაშორისო პრაქტიკა, მომზადებული იყო ფიზიკურად. იყო პერიოდი, როდესაც იგი 76 კილოში დასამკვიდრებლად ასე ვთქვათ დიდ წარმატებებს ვერ აღწევდა, მაგრამ ეს პერიოდი გამოყენებული იყო სწორედ იმისთვის, რომ მას ეს გამოცდილება ნელ-ნელა დაეგროვებინა და როგორც ნახეთ უკანასკნელ შეჯიბრებზე მან სადაც იჭიდა ყველგან მედალი აიღო. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სპორტსმენმა განიცადა ისეთი პროგრესი, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით ბოლო შეჯიბრზე, როდესაც ნახეთ, მანიშნებელია იმისი, რომ მას თავისუფლად შეუძლია ოლიმპიადაზე არა თუ მედლისთვის, არამედ ჩემპიონობისთვის ბრძოლა გამომდინარე იქიდან, რომ მან დაამარცხა იგივე სოფლიოს ჩემპიონი, მან არაერთ სოფლიოს პრიზიორს მოუგო ამ უკანასკნელი ტურნირების განმავლობაში. მით უმეტეს, ის ახალგაზრდული შემართება, რომელიც მას აქვს, ის ტექნიკა, რომელსაც ის ფლობს, იგივე თქვენ ახსენეთ, რომ წინა ოლიმპიადაზე ლაშასთან მიმართებაში, როდესაც 20 წლის გახლდათ ის და თავისუფლად კიადა და ამ მონდომებითა და ამ ახალგაზრდული ჟინით შეძლო მან ოლიმპიური ჩემპიონობა, აქაც და არამარტო აქ ჩვენთან კიდევ ამ ნებისმიერ ზონაში არაფერია გამორიცხული, რომ მან და მისმა მეგობრებმაც ამ მონდომებითა და ჟილგით შეძლონ
მაქსიმალური წარმატების მიღწევა. და თუ კი ლაშას ფაქტორს გავიხსენებთ, ფაქტურად მან აი ეს შანსი ბოლოს სალიცენზიო ტურნირზე მოიპოვა. და არავინ ელოდა იგივე საერთაშორისო მასშტაბითაც, რომ აი ესეთი სენსაციით დასრულდებოდა ეს ყველაფერი. ანუ ახალგაზრდა სპორტსმენებთან მიმართებაში არის ერთი ძალიან ნათელი მომენტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი თქვათ, თუნდაც 6-7 თვის უკან რაღაც ისეთი თანაბარ კონკურენციაშიც კი არ იყვნენ და ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ შემთხვევით მოიღო ლიცენზია, ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ძალიან უჭირს, თქვათ, ფიზიკურად სუსტია, ტექნიკურად. ახალგაზრდა სპორტსმენის, ასე ვთქვათ, მთელი საინტერესო მომენტი ის არის, რომ ის დღითი დღე იზრდება და შეიძლება 5 თვის უკან ნაჩვენების შედეგი, თავისი პიროვნული რეკორდი, ასე ვთქვათ, რამდენად სწრაფაჭიდაობს, რამდენად ბევრი ილეთს აკეთებს, რამდენად მონდომებულია 5 თვის თავზე სუსხვანაირად წარმოგვიდგეს. ეს არის მთელი ასე ვთქვათ პროცესი, რომელიც მთლიანად კარგად უნდა დაინახოს და ამას შეუწყოს ხელი და ეს დააფასოს ეს მომენტი და აქედან გამომდინარე თუნდაც მიიღოს ახალგაზრდა მთლიანად ახალგაზრდა სპორტსმენებზე იმის გადაწყვეტილება, რომ ენდოს მას და არა თუ ოლიმპიადაზე, ამ შემთხვევაში ნებისმიერ სიტუაციაში მოგ საუბარი კონკრეტულ შეჯიბზე დააყენოს. ამიტომ ყოველთვის ეს მომენტი მას გასდევს თან და სწორედ ამიტომ უსვავ ხალხს ოლიმპიადა მით უმეტეს ისეთი შეჯიბრია გამომდინარე იქიდან მე თვითონ ორჯერ მაქვს ნაჭდავები აქ ძირითადად ყველგან მაინც მაგრამ განსაკუთრებით აქ ჭიდაობს გული და არა ტვინი ანუ და გული კიდე განსაკუთრებით ახალგაზრდებს უფრო მეტად ერჩით და უფრო მეტად ასე ვთქვათ მონდომებულები არიან რა და მე ვფიქრობ რომ სწორედ ეს მომენტია და სწორედ ეს მაძლევს იმის თქმის საფუძველს რომ იგივე ვაჟას თავისუფლად შეუძლია იმძლოს მედლისთვის და თუნდაც ოქროსთვის. რაც შეეხება ჭრეკიშვილს და ლიპარტელიანს, ისინი ინდივიდუალური პროგრამით ემზადებიან და ეს ალბათ რაღაც განსაკუთრებული პროგრამაა მათთვის გაწერილი. რაც შეეხება მათ, კი მეტნაკლებად ინდივიდუალური, რამე თუ ფიზიკური მომზადების კურს გადიან სპეციალურად დაქირავებული ფიზიკურ მასწავლებელთან, რომელიც არაერთხელ გამოსცადა როგორც ერთმა ისე მეორე სპორტსმენმა და ის მათზე კარგად აისახა, ყოველ შემთხვევაში მათ აქვთ ამისი განცდა, რომ ასეთი მიდგომა მათთვის არის ძალიან კარგი. ამიტომ არის რომ მსმელების მხრიდანაც ჩვენი მხრიდანაც მაქსიმალურად ამ კუთხით არის ძალიან დიდი ხელშეწყობა. ვთქვათ, არ არის ის მომენტი რომ ესეთი რამ არ შეიძლება, ნუ არის ისეთი საუბრები, როდესაც ვთქვათ, რაჯობია ეს თუ ის, მაგრამ ეს სუფთა სამუშაო საკითხებია, რომელიც ბოლო ჯამში იქამდე მივიდა, რომ ისინი უკვე აგერო 2 წელიწადზე მეტია ფაქტიურად წინა მსოფლიოს ჩემპიონატთან მიმართებაში სწორედ ასეთი ფორმით ხდებოდა მათი მომზადება. ჩვენი მხრიდანაც მაქსიმალურად ის ადამიანიც ჩართულია სულ მათთან არის, ანუ არანაირი შეზღუდვა არ არის, ვთქვათ, მათთან არ ეხლდეს იმ პროგრამაში, ვთქვათ, უშუალოდ არ ადევნებდეს თვალყურს, ასე რომ წეღანას თქვი რა, ნებისმიერი ასე ვთქვათ მოთხოვნა, ნებისმიერი სიტუაცია, რომელიც თითოეულ სპორტსმენს ჭირდება, ეს იქნება ინდივიდუალურად სამუშაო, ეს იქნება გუნდურად სამუშაო, იქნება საერთაშორისო ერთობლივი ვალჯიში თუ შიდა ასე ვთქვათ შეკრებებზე ასლა ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად არის უზრუნველყოფილი და ამ ნაწილშიც კიდევ ამბობ გამოცდილი მათთვის ადაპტირებული მეთოდია და შესაბამისად გადიან ასე. დანარჩენი ნახოთ, მე ვფიქრობ, რომ ამაზე საუბარი ზედმეტია, იმიტომ რომ არა თუ საქართველოში მიიჩნევენ, არამედ სოფლიოში მიიჩნევენ, რომ როგორც ერთი ისე მეორე სპორტსმენი არის წონის ლიდერი, ეს მათი რეიტინგებიც ამას მეტყველებს. შეიძლება ითქვას არასებობს სპორტსმენი, რომელიც ჭრიკიშვილს არ ყავდეს დამარცხებული, როგორც ვიცი ასია, კი ბატონო, შეიძლება ბოლო პერიოდში ბალანსი ცოტა უარყოფითია რამოდენიმე მათგანთან, მაგრამ სამაგიეროდ მისი მონდომება და გამოცდილება გვაძლევს იმის თქმის თავისუფალ საშუალებას, რომ იგი ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ მოწინავე კანდიდატია ოქროსთვის ბრძოლაში. იგივე შეიძლება ითქვას ვალამზე, რომელმაც რა ვიცი, თუ ვინმე შეიძლება თქვა ასე, აი ტაქტიკურად, სწორად, იგივე ჩოგჯენში, რომელიც ქართველებისთვის ცოტა უფრო სუსტი მხარეა, მან ეს ყველაფერი ძალიან კარგად დახვეწა, ძალიან კარგად არის ამ ყველა კომპონენტით შეიარაღებული და კიდევ ამბობ, სწორედ იმ ინდივიდუალური მიდგომით, ყველას გვერდში დგომით, თავარია კიდევ ამბობ რა მათი მონდომება, რომ იმ კონკრეტულ მომენტში მათ შეძლონ ყველა თავისი გამოცდილების თუ უნარჩვევის ერთად თავმოყრა და იქ გამოყენება. მეტი
არაფერი არ არის სხვა. თქვენ რამდენჯერ მეახსენეთ სიტყვან დობა და ალბათ ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციაში საქართველომ და საქართველოს ძიუდოს ფედერაციამ ძალიან დიდი დობა მოიპოვა, თუნდაც ბოლო გრან-პრის მასპინძლობის უფლებით, იმიტომ რომ გრან-პრი ეს ის შეჯიბრია, რომელსაც ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესი და დიდი გულისყურით აგვირდება ძიუდოს საერთაშორისო ფედერაცია, სად ჩატარდება, როგორ ჩატარდება და რატომ უნდა ჩატარდეს. კი, თქვენ მართალი ბრძანეთ, გრან-პრის და ზოგადად საერთაშორისო ფედერაციის ყველა შეჯიბრიც ძალიან ესეთ დიდი მოთხოვნების ფონზე მიმდინარეობს, ანუ საკმაოდ ისეთი მაღალი მოთხოვნები აქვს თვითონ ფედერაციას კონკრეტული მასპინძელი ქვეყნის მიმართ, რომ გააკეთოს და ამიტომაც არის, რომ უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში ძიუდო ზოგადად მსოფლიოში კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული ხდება. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ გავაფორმეთ კონტრაქტი 3 წლის უკან, ეს კონტრაქტი იყო 3 წლიანი, წელს ფაქტიურად ეს კონტრაქტის ბოლო წელი გახლდათ და მეთუმეტეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ კონტრაქტის პერიოდი გაცილებით ესეთ მაღალ ნოტაზე და კარგად დაგვემთავრებინა, ამიტომ ავირჩიეთ ახალი სპორტის სასახლე, ცოტა სარისკო იყო, რომ მე თუ ჩვენ არ ვიცოდით მთელი ეს ტექნიკური მხარე რამდენად კარგად წავიდოდა, მაგრამ ბოლო ჯამში ჩვენი მონდომებით იგივე სამინისტროს ძალიან დიდი გვერდჩიდგომით ეს ყველაფერი ძალიან კარგად იქნა ჩატარებული. რეკორდული რაოდენობა იყო ფაქტიურად ჩამოსული თბილისის ტურნირზე და მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამას ძალიან კარგად გავავრცელეთ თავი. ბუნებრივია, ეს განკვეულ დაფასებას იწვევს საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამას კითხვის ნიშანიც არ დაესმება, რათა მომავალში ჩვენ ეს კონტრაქტი გავაფორმოთ და ეს ასეც იქნება. უშუალო საუბრებში, ესეთი არაოფიციალურ საუბრებში ამის მესიჯები ყოველთვის არსებობს და სურვილი მითუმეტეს ყველა სუხარია საქართველოსში ჩამოსვლა, ჩვენი სტუმარ მასპინძლობა, რომელიც განსაკუთრებულია სხვა ტურნირის მასპინძელი ქვეყნებისგან, ასევე ის გულშემატკივრობა, რომელიც ქართველ, ასე ვთქვათ, გულშემატკივარს ახასიათებს, არაუბრალოდ ასე ვთქვათ სურვილი იმისა, რომ მოიგოს ქართველმა, არამედ ობიექტური გულშემატკივრობა, სადაც ცოდნაც ძიუდოსი, კი ცოდნაც ძიუდოსი, და ეს ბუნებრივია, ასეთი შეჯიბრები ამაღლებს ამას. ასე რომ, ნუ თანამშრომლობა სხვა ნაწილშიც არის საერთაშორისო ფედერაციასთან, რომელსაც ძალიან კარგად ვიყენებ ძიუდოს პოპულარიზაციისთვის საქართველოში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის პროექტები, რომელიც განვახორციელე და უახლოეს პერიოდში ძალიან ბევრი პროექტს გეგმავთ, რომ გავაკეთოთ. რომელიმე დიდი შეჯიბრის მასპინძლობას გეგმავთ, მოდით ექსკლუზიურად გაგვიმხილეთ. გრან-პრის ხოთაშორის საკმაოდ ისეთი მაღალი დონის შეჯიბრი, ამის შემდეგ არის დიდი შლემი, რომელიც მსოფლიოში 4 ქალაქში ტარდება. არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ თხოვოთ, თუ კი იქნება ამის საშუალება, რომ თქვა ჩვენი გრან-პრი გადაკეთდეს გრან-შლემა და ამ ფორმატში ჩავატაროთ, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველაფერი ერთი და იგივეა, თუ არ ჩავთვლით საპრიზო ფონდს, რომელიც არის განსხვავებული. ჩვენ ამისთვის რა თქმა უნდა მზადვართ, იმიტომ რომ თავრობიდან სამინისტროსგან უშუალოდ ამ კუთხით ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს. რაც შეეხება ერთჯერადად რომელიმე ჩემპიონატის ჩატარებას, ასაც ქვია, თქვა, მსოფლიოს ან ევროპის ჩემპიონატები, ოლიმპიადის შემდეგ თუ კი რამე, ანუ გამოდის განაცხადები, პერიოდი არის შემოდგომაზე. 2016-ში უკვე, 2017-ში მსოფლიოს ჩემპიონატი ბუდაპეშტში იქნება. ამ ეტაპზე მსოფლიოს ჩემპიონატზე საუბარი ზედმეტია, მაგრამ შეიძლება ვთქვათ ევროპის ჩემპიონატზე იგივე ვიფიქროთ. თუმცა მიდის მოლაპარაკება, რაღაც დეტალებია დასაზუსტებელი საერთაშორისო ფედერაციისგან, არის თანხმობა ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ შიდა ფინანსური მხარე მოსაგვარებელი, რომ წელს პირველად საკლუბო მსოფლიოს ჩემპიონატს უმასპინძლოს თბილისმა, გასულ წელს ისიც ჩვენ ევროპის ჩემპიონატ ჩავატარეთ. აი ამ კუთხით მიდის მუშაობა და ნახოთ. მაინც ექსკლუზივი ჩვენია და პირველად ეს ჩვენს ეთერში გაჟღერდა. რაც შეეხება გოგონებს, არის შანსი, რომ თუნდაც აი ამ სარეიტინგო მარათონით ჩვენმა მეორე გოგონამაც მოიპოვოს ოლიმპიადაზე გამოსვლის უფლება. ჯერ პირველსაც არ მოუპოვებია, გამომდინარე იქიდან, რომ ასაბძოლო აქვს, მითუმეტეს ევროპის ჩემპიონატია წინ და კიდევ ორი შეჯიბრი მისთვის, და ნახოთ ამ ეტაპზე, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, კონტინენტური კოტით, ასე ვთქვათ, გადის ესტერსტამი. რაც შეეხება მარიამს, ძალიან შთამბეჭდავათი გასპარეზა მან თბილისის გრან-პრიზე, ორი მსოფლიოს პრიზიერ დაამარცხა, ის უკვე ძალიან დიდი განაცხადია. იგი ემზადება ახლა ევროპის ჩემპიონატისთვის. ნახოთ, ევროპის ჩემპიონატი ამ კუთხით გასცემს ძალიან ბევრ კითხვას პასუხს, თუმცა კიდევ ამბობ, ჩვენ მასთან მიმართებაში საჩქარო არაფერი არ გვაქვს.
რამე თუ ის ჯერ კიდევ ახალგაზრდა, მით უმეტეს მას მოხვებიან კიდევ ახალგაზრდა ძალიან მაგარი გოგონა ძიუდოისტები და ჩვენი გათვლა ამ შემთხვევაში გოგოების ძიუდოზე არის 2020 წელს და იქ თავისუფლად შეიძლება ყავდეს არაერთი, არამედ რამოდენიმე გოგონა და ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია კონდეს იმის ამბიცია და გავაკეთოთ განაცხადი იმაზე, რომ ჩვენ იქ შევძლებთ მედლის აღებას პირველად ისტორიაში. ესმათ არაერთხელ დაამტკიცეს თავიანთ ასაკში, წელს მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი გუნდურ პირველობაზე ევროპის ჩემპიონატზე ჭაბუკებში მიაღწევენ წარმატებას, რომ მე თუ მართლაც საკმაოდ კარგი გუნდი შეიკრა და ერთადერთი რაც არის ჩვენი მხრიდან მაქსიმალად გულში უდგევალ და თვითონაც ფოტაშორის მონდომებულები არიან ამ კუთხით. საოცარი გოგონები არიან ნამდვილად ძალიან. რაც შეეხება ყაზანის ევროპის ჩემპიონატს. ყაზანის ზოგადად ევროპის ჩემპიონატის საინტერესოა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ჩემში პირადად ეს ევროპის ჩემპიონატი რაღაც დიდ ემოციებს და ასე ვთქვათ რაღაც ისეთ სურვილს, რომ ჩვენ განსაკუთრებით წარმატებული უნდა ვიყოთ აქ, არიწევს გამდინარე იქიდან, რომ ცნობნება გადაწყვიტეს სპორტსმენებთან ერთად მიიღოთ მონაწილეობა, ბუნებრივია. წეგანას თქვი ეს მათი გზა არის, ისინი უფრო კარგად ხედავენ რა ფორმით უნდა მივიდნენ ოლიმპიადამდე. ისინი თვლიან, რომ ეს ერთგვარი მოსამზადებელი პერიოდია, მოსამზადებელი ეტაპია, ასე ვთქვათ, საოლიმპიადოდ და თუ წინა ევროპის ჩემპიონატები ჩემთვის, როგორც ფედერაციის ხელმძღვანელისთვის იყო ჩემპიონატი ესეთი ოფიციალური, სადაც ვისურვებდი, რომ რა შეიძლება მეტი და უფრო მაღალი სინჯის მედლები ქონოდა და აქ მე ეს არანაირი ამბიცია და სიმართლე გითხრა მოთხოვნაც არ მაქვს. მათ როგორც ჭირდებათ, რომ ეს ევროპის ჩემპიონატი გამოიყენონ ოლიმპიადის მოსამზადებლად კარგად, ეს მათ შეუძლიათ გააკეთონ და ამაზე საუბარიც ქონდა. უფრო მეტიც მე მათ არაერთხელ ვუთხარი, რომ თუ კი თვლიდნენ საჭირო და მე პირადად ესე მიმაჩნია, რომ ოლიმპიადის წინ შეიძლება ინდივიდუალურად რომელიმე სპორტსმენი დაასვენო კიდეც და არაჭიდაო ევროპის ჩემპიონატი, მაგრამ მათ ჩათვალეს, რომ თქვათ სასტარტოდ, ასე ვთქვათ, როგორც წესი მიჩნეულია ესე, კარგი იქნება, რომ ყველამ გაიაროს და კი ბატონო, გაიაროს, თუმცა კიდევ ამბობ, მივდივართ ასე ვთქვათ ერთგვარი რეპეტიციისთვის საოლიმპიადეთ და დანარჩენი უკვე მაცია დამოკიდებული. რამდენადაც სურთ, რომ გამოიყენონ ევროპა ოლიმპიადისთვის, აი ეს არის ჩემი მიზანი, რომ ამაში შეუწყო ხელი. დანარჩენი ახლა მე ნამდვილად არ მაქვს მოთხოვნა იმისა, რომ რაღაც განსაკუთრებული სინჯის მედლებს იქველოთ. და ჩვენი გადაცემის ბოლოს არ შეიძლება არ თქვა ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებზე ორი წუთი რჩება, მათ 20 მედალი მოიპოვეს. ეს იყო გასულ უქმეებზე ათენში გუნდური პირველი ადგილი და ეს არის თაობა, რომელიც 4 წლის შემდეგ თითოეულ ჩვენგანს ძალიან ბევრი წარმატების შესახებ ალაპარაკებს. მართლაც სასიხარულოა, რომ ძალიან მაგარი ბიჭები მოდიან და მაგარი თაობა. მე ზეგანაც აღნიშნე და გავიმეორებ, რომ ისინი უკვე მეორე წელია სპეციალური პროგრამით ემზადებიან და ის ფაქტი, რომ ამ ჩემპიონებს შორის არის ორი ჭაბუკი სპორტსმენი, რომელიც მხოლოდ წელს გადმოვიდა ახალგაზრდებში და მათ 3 წლის განმავლობაში აქვს დარჩენილი პერიოდი, რომ ახალგაზრდებში იჭიდავონ იგივე ბეგლარიშვილი და ონისე სანებელიძე, რომელიც ჩემპიონები გახდნენ. ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ამ კუთხით მწვრთნელები სერიოზულად მუშაობენ. სწორად მივდივართ და კიდევ ამბობ, აი მათი გადმოსვლა და იგივე ამ ნაკრების, რამე თუ ესენი ჯერ ახალგაზრდები არიან და ერთი ოლიმპიური ციკლი მათ კიდევ წინ აქვთ, ერთობლიობაში მათი ერთად ყოფნა შექმნის ისე დიდ კონკურენციას, რომ ჩვენ მომავალში ფაქტიურად ერთ-ერთი ახლაც ვართ, მაგრამ მომავალში განსაკუთრებით დაუძლეველი ძალა იქნება ნებისმიერი გუნდისთვის, მათ შორის იაპონიისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. საქართველოს ძიუდოს ფედერაციის თავკაცი დავით ქეუხიშვილი იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00-ზე.